უპირატესობა. ნაია ქალეუა იყო, კარგად წამოიღო ბუთი. სახიფათოა აქ ფიჯი, რა თქმა უნდა ნინიაშვილზე მივიდა. უპირატესობა კანივერე. უპირატესობით სარგებლობენ ფიჯელები. გასცურდა უპირატესობაო, მაგრამ პენიასი დაკუაქა, გააქვს თავისი პირველი ლევო. ფიჯის ნაკრებში ძალიან მაგრად შეგვიტიეს. ცენტრში დაიხო ეხლა როდესაც ესე ვარდებ ცადა და გააკეთა 9 აი გაგვიჭრეს წინა ფეხზე იყვნენ და ასეთ შემთხვევაში ფიჯელები როგორი მომაკვდინებლები არიან ეს არა მარტო ჩვენ მთელმა მსოფლიომ იცის. აქ მოსხდება ხომ არ დაედო. მეგია დაედო. არა, მთელი ხაზი იყო. დიახ, აბა მიუხედავად იმისა, რომ დათვაში შესწომებს უშვებ, ძალიან თავისუფლად თამაშობ და იმ დროს არ გვაქვს.